Micro dem tire metar meobis, khelshe tsqoba region shi proyektshi monatsileobis msurvelta ganatsqadebis migheba dasrulda. Acharidan monatsileobis survili sul 866 ma pirma gamotkva. Proyektis tsarmomadgenelta ganmartebit mosakhleoba dziritadat turizmisa da soplis meurneobis mimartulebebit dainteresda. Sore dagnishnuli mimartulebebis dafinansseba iqo qvelaze motkhovnadi magamtiana charashits, saidanats daakhloobit 150 ganatsqadia shesuli. Dgeidan aplikatsieb shesabamisi dargobrevi komissia ganikhilavs. Sherchevisas mtavari პრიორიტეტი მოწოდებული იდეის სიცოცხლის უნარიანობა იქნება. გამარჯვებული კანდიდატების ვინაობა ეტაპობრივად თვის ბოლოდან გახდება ცნობილი. სახელმწიფო ერთ პირს მაქსიმუმ 500 ლარით დააფინანსებს. სამი მეწარმის ამხანაგობის შემთხვევაში სუბსიდია 15000 ლარი იქნება. პროექტი მეწარმის მხრიდან 20%-იან თანამონაწილეობას გულისხმობს. პროგრამა აწარმოეს საქართველოში პროექტის ფარგლებში ხორციელდება და მისთვის ცენტრალური ბიუჯეტიდან 20 მილიონი ლარი გამოიყო. აჭარის მოსახლეობიდან შემოვიდა 500-მდე განაცხადი 866 განცხადებლისგან, ანუ ამდენი პიროვნება დარეგისტრირდა სისტემაში. 15 აგვისტოს დასრულდა განაცხადების მიღება, დაიწყო უკვე განაცხადების შეფასება. ბევრი იდეა იყო ტურიზმის განვითარების შესახებ, ანუ სასტუმრო ბიზნესის და სხვა ტურიზმთან დაკავშირებული ბიზნესის და იყო ბევრი სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული.